Gorge varadio ve sederşi axalyan ve bistro studiyaşı İslam Gorge şulu muşavs. Pirveli mizezi çemi azırtı otomatisini midyan ეს არის ideologiya. Ma tasas tsam tasas jera talbat rom ik midyan da ibrtsian muslimebis dasatsevod mutshagrulebis tsinaamdeg mat es ksarjes ta pikrablo gartsuen garkoltsilat es imanats es imanats gamoitsvia ro თვით რეალიზების პრობლემა რო და მაგალითად როდესაც დღის განმავლობაში ხო ერთ და იგივე საკეთებ არ ახარ დასაქმებული ძალიან ერთფეროვანია შენი ცხოვრება და შენ უცებ გაგიჩნდება შანსი რომ რაღაცა ახალი თავგადასავლები ეძიო ხო ადვილად მიდიხარ ამ გადაწყვეტილებამდე რომ წახვიდე მაგალითად თუნდაც სირიაში და შენ თავი იქ იპოვო თუნდაც Tarhan Batirashvili's მაგალითს რომელმაც ვერ შეძლო საკუთარი თავის რეალიზაცია. Ერთ-ერთ სოციალურ ქსელში დღის განმავლობაში ერთი 10 ვიდეო მასალა მაიწიდებოდა ხოლმე მოწოდებებით საავსე რომ აი წამოდით და ასე შემდეგ. Მე თავის უბრალოდ მე უსმენდი ხოლმე და მე ბიჭი რომ ყოფილიყავი ძალიან ბევრი შემიფიქრია რომ არ ვიცი. ამიტომ აი მაგალითად ყველა ადამიანს ჩვენ შეგნების საკითხში განათლების დონის მიხედვითაც განსხვავდებით ხო ერთმანეთისგან შეიძლება ხა ჩემი გადაბირება არ იყოს მარტივი თემა მაგრამ ადამიანები რომლებსაც მარტო საშუალო განათლება აქვს ან საშუალო განათლებაც არ აქვს რეალურად გაგებაში არ არიან ადამიანი რომელიც შეიძლება ცხოვრებაში სულ ერთხელ არის თელავში ნამყოფი და საერთოდ არ იცის თბილისში რა ხდება ძალიან მარტივია რომ მისი დაინტერესება რაღაცით ამიტომ არ ვიცი. საერთოდაც აი ჩემთვის ყოველად გაუგებარია ხოლმე რაღაცნაირად გვიწევს იმის მტკიცება რომ გვიყვარს საქართველოს.